მოგესალმებით მეგობრებო, ჩემი სახელია Timstato, იგივე TSL-ი, ამ ვიდეოში თქვენ ეხალოთ თუ როგორ უნდა დავამატოთ ადმინ ჩათი. პირველ რიგში მთავარია გქონდეს game mode, შემდეგ ხსნით ამ game mode, პავნო და რაღაცები თქვენ იცით. კარგი, დავიწყოთ. ესე იგი, პირველ რიგში ვეძებ 20 cmd-ზეა cmd AO, როდესაც მინდა ჩვენი ჩათის დამატება. კარგი. შემდეგ ამას მოვაკოპირებთ უბრალოდ. აი ასე მოვაკოპირებთ და ჩავსვამთ მის ქვემოთ. შემდეგ აქ შევსვი cmd, ანუ ასეც მინდა რომ იყოს, მაგალითად dev server developer, აი რა ჩავწერთ server developers, შემდეგ აი აქ დავწერთ this და ეს იყოს სულ. ესე იგი, შემდეგ თუ მინდა რაიმე ვამატოთ, ასე აი აქ ასე ანუ მაგალითად აქ ჩაწერო scripter, აღარ ნაკერები მადეს, იმიტომ ვეწერ ჩქარა coder, აი ასე მაგალითად და დავწერთ მაგალითად შეცვალო იპტერ და აქ დავწერთ კიდევ ჩვენ იპტერს. ნუ ახლა მთავარია მოძებნოთ სადმე არ იყოს ჩვენი იპტერი. ეს წამოვალოთ სადაც იყო. ვახ, შენი რა გინდოდა ახლა. ესე იგი მეგობრებო, ეს უნდა შევცვალოთ. რა ხდება, კიდევ ჩაგვიმატებია ჩვენ. აი მოდი ეს მოვშალოთ. მოდი ჩავსვათ აი ეს. ყველაფერი გავასწორე, აქ server developer-ი ყოფილა ჩვეულებრივად. დავაკვირდით ჩათებს. მოდი გავაკვირდეთ ყველაფერს. ახლა აი აქ. წერთ იპტერ, ანუ შრიალის ხმის ბოდიში, იმიტომ რომ ეს კომპიუტერს აქვს საერთოდ ამნაირი ხმა და აქ scripter coder. შემდეგ მთავარია მოვზებნოთ cmd ipter და ამის